საინტერესო მაყურებლებო, ეთერშია სალტე გადაცემით პოლიტიკის საათი, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარია კამანის მკვიდრი, ერთ-ერთი მებრძოლი ემზარ კახიანი. ალბათ თქვენ უკვე ხვდებით, რას ეძღვნება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, ჩვენ ვაგრძელებთ გმირების ისტორიაზე საუბარს ემზარისთან ერთად. ეს გადაცემა კიდევ გაგრძელდება, კიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოიხმაურა ჩვენს წინა გადაცემას ისტორიას გმირების შესახებ. ეს იყო უცნობი ისტორიები და სწორედ უცნობი გმირების უცნობ ისტორიას მოყვება დღეს ემზარი გააგრძელებს ამ ისტორიის მოყოლას. ჩვენ კი გავაგრძელებთ თქვენთვის ამ ინფორმაციის მოწოდებას. მე ვწუნეთ, რომ ეს საქართველოს ისტორიაში ყველაზე მძიმე წერტილი არის აფხაზეთის ომი, ამ პატარა სოფლის ტრაგედია და ისტორიით მე გავიმეორებ ემზარის სიტყვებს. კამანის ისტორიას არ სჭირდება ლიტერატურული ენით შელამაზება, ის თავისი ფაქტებით არის ძალიან მძაფრი და მას არ სჭირდება დამატებითი ფაქტებით, ესე თქვით, გაყალბება და გალამაზება ისტორიების. ემზარ, მოგესალმები, მადლობას გიხდი ხელმეორედ ამ ეთერში მოსვლისთვის და იმ ძიმე ისტორიაზე საუბრისთვის, რომელზეც გიწევთ თქვენ ახლა საუბარი. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ თქვენ უკვე ხართ საქმის კურსში, რომ ემზარი მამულში ოჯახის სამი წევრი დაკარგა, მისთვის ძალიან ძიმეა ამ ეთერში მოსვლა და ამ ისტორიის გახსენება. ამიტომ მე მას მილიონ მადლობას ვუხდი, რომ მეხმარება თქვენამდე მოვიტანოთ ისტორია აფხაზეთის ომის შესახებ და კამანის შესახებ, რა თქმა უნდა. ემზარ, გამარჯობათ, მიესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ემზარ, მოდი დავიწყოთ, ჩვენი გავაგრძელოთ ჩვენი თემა, ანუ ჩვენ კი არ ვიწყებთ, ვაგრძელებთ ამ ისტორიას, იმიტომ ამ ისტორიას კიდევ ბევრი გაგრძელება მოყვება, ჩვენ კიდევ უნდა ვისაუბროთ ამ თემაზე. მაგრამ პირველი, მოდი დავიწყოთ, რა ხდებოდა ომამდე. ინვალიდების მიუსაფართა სახლი, რომელიც ეგრეთ წოდებული ინვალიდების სახლი, ასე იყო ცნობილი ეს აფხაზეთისთვის ეს კუთხის ეს ნაწილი და იცალა ადამიანებისგან და სხვადასხვა განყოფილებებში, ქალაქებში გადაიყვანეს ისინი. აი, ეს პროცესი როდის დაიწყო და როგორ გაიწყო? როდესაც დაიწყო ამ შენობის დაცლა, გაგიჩნდათ რამე ეჭვი, რომ რაღაცა უბედურება შეიძლება დატყდომოდა ამ ლამაზ სოფელს თავს? ხო, ეჭვი არა, რა თქმა უნდა, ამისი გააზრებაც ნადრევი იყო. Ну, შეიძლება ვიღაც ახლა ვიცნობ უფრო პოლიტიკურად აზროვნებ და ახლა მე მაშინ 24 წლის ვიყავი და ცხოვრება ჩემთვის დუღდა და ისეთი სხვა ამოლოდინები მქონდა ამ ცხოვრებიდან და სულ არ ველოდი ამ ომს და ამ უბედურებებს. თუმცა 92-მდე იყო 99 წლის შეტაკებები აფხაზს და ქართველებს შორის და ეს ინვალიდთა და მოხუცებულთა პანსიონატი, ასე ერქვა, ის დაიცალა. კონკრეტულად რომელ თვე და წელიც შეიძლება ზუსტად არ მახსოვს, სავარაუდოდ 91-ში დაიცალა, როგორც თითქოს და სარემონტოდ. Ну, ასეთი პანსიონატები საქართველოში რამოდენიმე იყო. ერთი ქუთაისში იყო, კიდევ აქეთ აღმოსავლეთ საქართველოში. აღარ მახსოვს ხოლმე რამდენი ქალაქში. Ну, გადაანაწილეს ესენი, წაიყვანეს და პრინციპში თითქმის წელი და შეიძლება მეტიც გავიდა ომამდე, ხო, იმ დაცლიდან და თუ სარემონტო სამუშაოები უნდა ჩატარებული იყო, ასეთი რამე იქ არ მოხდა რა. არც მასალა არ არის მოუტანია და დაცლილი იყო რა, მოკლედ. ეს უწოდა ომს წინ და ეს ჩემი ვარაუდია, ეს უკვე შემდეგ მოვაფიქრდა ეს და დავეჭვდი, რომ შეიძლება უკვე წინასწარ გამიზნული იყო და იქ იმ ტერიტორიებზე საომარი მოქმედებები უნდა მოხდარიყო. ამის გარდა კამანის ირგვლივ მთებში, უფრო ეშერის და ამზარის მხარე, ჩვენ წინა შეხვედრაზე იქ მხარეები შემეშალა, სოხუმიდან კამანი დასავლეთით კი არა, ჩრდილოეთით არის და ცოტა აღმოსავლეთ დასავლეთის მხარეს. სწავლებები გადიოდა ჩვენს ტყეებში. გესმოდათ ეს? ხედავდით? გესმოდა კი არა, ხედავდით. ახლა
ჩვენ დინარის გადაღმა, გუმისთის გადაღმას მაღლობზე ჰქონდა მიწის ნაკვეთი, ნუ სახლიც ჰქონდა იქ, ჩვენს ოჯახზე მოგზაობარი. მიწა ჰქონდა სადღაც 3 ჰექტარზე მეტი ალბათ. სარგებლობდით იქ, მოსავალი მოყავდა იქ, ხილი, ბოსტანი და რაღაცები. სახლს ვიყენებდით მხოლოდ მარნისთვის და ამ მოსავლის შესანახად. იქ რო გავდიოდით, ნუ სადღაც 1 კილომეტრი იყო რა, ასე ის ბილიკი გადიოდა, იქ სამაქანი გზა არ გადიოდა. იმ პერიოდებში ჩანდნენ ესენი და ნუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული, უბრალოდ იარაღებით, შეიძლება სასწაულ იარაღებით გადიოდნენ ტყეებში და რაღაც კონტაქტში შემოდიოდნენ მოსახლეობა. არა. არც ჩვენ ახლა მე არ მქონია სურვილი და არც გამოლაპარაკები ვარ და ახლა სწავლებებია და სწავლებებია. მე რა ვიცი ახლა იქ ქართველია, აფხაზია, რუსია და რაღაც არ დავკვირვები ვარ და არ შემისწავლია ახლა ეს მომენტები. ეს მეორე ფაქტი. მესამე ფაქტი, ეს კიდევ ვარაუდის დონეზე შემიძლია ვთქვა. ოჩამჩირიდან გუდაუთთა თუ გაგრისკენ გაიყვანეს რაღაც კომუნიკაციები. საკომუნიკაციო ხო, საკომუნიკაციოც მარტოც არ იყო, ეს ძალიან დიდი კაბელები იყო. მთელი წელი მუშაობდნენ ახლა იმ პერიოდში იქ ჩვენს მონაკვეთზე, კამაის მონაკვეთზე, აი შრომიდან, აღმოსავლეთის მხრიდან ტყეებით და მთებით პირდაპირ გაჭრეს. ძალიან ღრმად ხრიდნენ და იქდებდნენ ამ კაბელებს. რამოდენიმე ჯერ ეს შიგნით რას მოიცავდა, არ ვიცი, მაგრამ გარედან იმის ფოლადის მავთულით იყო კიდევ შემოხრული და ათასნაირი იზოლაცია ჰქონდა. და ამას კიდევ სხვა უფრო ნაკლები სისქის კაბელები მიყვებოდა. ეს ჩვენთან ხომ ორი მდინარე ჩამოდის, ერთი აღმოსავლეთის მხრიდან, მეორე დასავლეთის მხრიდან. ნუ კამანს ასე შემოულის აღმოსავლეთიდან და დასავლეთიდან, მე სამხრეთში უერთდება ერთმანეთს და ჩადის შავ ზღვაზე. და ეს ორივე მდინარე იმდენად იყო გადათხრილი, მდინარეებს გამოყვნენ მე. იმდენად იყო გადათხრილი, რამოდენიმეჯერ დინება შეეცვალა და ბევრჯერ იყო, რომ მოსახლეობაში გამოდიოდა ამ დარღვევების გამო. იქ მაგამდე ის ჯებირები ჰქონდა, სამშენებლო კომპანიები აკეთებდნენ, იქ კარიერები იყო, ჯებირებიც იყო მდინარეს გასწვრივ, ეს დარღვეული იყო და გამოდიოდა ეს მდინარე დასახლებაში. ეს სამი და კიდევ ერთი, ახლა იქ რო ვსაუბრობდით ბატონ ირაკლისთან, გამახსენდა რა. სწორედ აი ომის წინ რამოდენიმე თვით ადრე სოფელში სანადირო თოფები, ვისაც ჰქონდა, შეაგროვეს და ნუ ჩააბარებინეს იმ მოტივით, რომ გადასაფორმებელი იყო. ანუ გაფორმებული ბევრს არ ქონდა და ვისაც გავთ მაშინ თუ მაინც აგძაული იყო ეს, ყველას მაულად ქონდა სანადირო თოფები და ანუ გადაგითფორმებთო რა, საკუთრებაში გექნებათ. აი ეს სანადირო თოფებიც კი აკრეფილი და წაღებული იყო სოფლიდან. აი 4 ფაქტი, ამაზე მეტი რა გინდა. ანუ სამზადისი იყო ეს ყველაფერი. ახლა მაქვს ეს, ახლა გააკეთებთ ამის ანალიზს, რომ ეს იყოს წინა საომარი სამზადისი, რომელიც დაიწყო თქვენი სოფლიდან. ამის შემდეგ რა ხდება? იმის არის იარაღები ჩააბარეთ იმ მოტივით, რომ უნდა გადაგეფორმებინათ, იმიტომ რომ უკანონო იარაღი, არარეგისტრირებული იარაღის ტარება იყო დანაშაულთან ასოცირებული მაშინ. ეს ხდებოდა სოხუმის კომენდანტის გადაწყვეტილებით. თუ ვისი გადაწყვეტილება? ეს არ ვიცი ახლა, მე ფორმირებები და ეს უწყებებში არ ვიყავი ჩახედული. ყველამ ჩააბარა ეს იარაღი? არა, საბედნიეროდ. საბედნიეროდ ყველა არენდო ამ, არ ვიცი, მაქინაცია და ვარქვა თუ რა და ვარქვა, ამ კანონს თუნდაც. ყველამ არ ჩააბარა და შემოგვჭრა ეს სანადირო თოფები. შემდეგ რა, 14 აგვისტო როგორც ყველასთვის ისე დაიწყო ჩვენთვისაც, ნუ ჩვენ ახლა მაინც სოხუმიდან ცოტა განაპირა სოფელი ვიყავით, დაახლოებით რა 14 კილომეტრი იყო ტრანსპორტისთვის და აჩადარის ხიდი, ანუ სოხუმის ქალაქის ბოლოდან ჩვენ ხიდამდე 4 კილომეტრი იყო მდინარის გაყოლებით, სულ მეტი კი არა. ნუ ზღვაში ჩადიოდი ეგრევე. ხო და ისმოდა
სხვათაშორის ჩემი ძმა ავტობუსით რეისზე იყო წასული და ჩვენ დილის და საღამოს რეისი ჰქონდა მხოლოდ კამანზე და არჩენ რეისებს, შუალედურ რეისებს შრომამდე აკეთებდა ქალაქი და შრომამდე. და დილის რეისიდანვე კამანში რომ მობრუნდა, მაშინ გავიკეთეს, ომი დაიწყო. ხო და ეს 14 აგვისტო ისე ხევარებით და რაღაც ციცრა მახსოვს 14 აგვისტოს ომი რომ დაიწყო. მამას დედა ყავდა კალოქსოჩაში წაყვანილი ექიმთან. და ჩვენ ბავშვები საღამოს უნდა დაბრუნებულიყვნენ, რა თქმა უნდა, და ბავშვები ვერ ვაცნობიერებით რა ხდებოდა. ვერტმფრენი დაფრინავდა. თუ გახსოვთ, აი ვერტმფრენი დაფრინავდა, ჩვენ არ ვიცოდით. ძალიან დაბლა. ძალიან დაბლა და არ ვიცოდით რა ხდებოდა. და ბიძინა გერლიანი, ვიზეც ჩვენ ქონდა საუბარი, რომელიც აქ გარდაიცვალა უკვე თბილისში, ის მოვიდა და გითხრა: ბავშვებო, რა გიხარიათ, ომი დაიწყო, ჩვენ არ ვიცოდით რა ხდებოდა. ხო, მოკლედ 14-ში შევროვდი, რა თქმა უნდა, ახალგაზრდები, მამაკაცები, ბიჭები და ცხონებული ეგუჯა გვიჩიანი იყო ჩვენი თავკაცი, ასე ვთქვა, ორგანიზაცია. რომელიც დაწვეს, ხო? ხო, ნუ იქ ის ფაქტები მე ზუსტად არ ვიცი და ვერ ვიტყვი, ვერც ვარყოფ და ვერც დავადასტურებ. ეგუჯამ შეგვაგროვა და უკვე აქ სტრატეგიული წერტილების დაკავება და პოზიციების განლაგებაზე მიდის საუბარი და ვის რა იარაღი გაგვაჩნია თანადიროთოფების მეტი არაფერი. ისიც ისე რათიზე ჩამოსათვლელი. ცნობილი ფაქტია, კამანელები სანამ შეიარაღებას მოქცევდნენ, ხო? და თოფით, სანადიროთოფით და ნაჯახებით დადიოდით, ხო? ნაჯახები ახლა ეს ცოტა გაზვიადებული შეიძლება იყოს, ახლა შეიძლება იყოს პატარა ნაჯახი ქონოდა, კი ბატონო, რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, იარაღი არ ქონდა და მეორე დღეს წერა რო ვახსენე, რომ მდინარის გადაღმა ეზო მისა ქონდა მეთქი. აქედან მოისმა ლაპარაკი ხმაური, ნუ ლაპარაკი საუბარი რუსულ ენაზე. ძალიან ახლოსი არის რა, ახლა ჩვენ მდინარე ყოფს ხოლოდ. და ჩვენ პოზიციები ახლა უკვე პირველივე დღესვე დავანაწილეთ, პირველი საგუშაგო, მეორე საგუშაგო, მესამე საგუშაგო და ასე რამდენადაც შეგვეძლო გაშლა. ხოდა ამ მეორე და პირველი და მესამე პირველი საგუშაგო ჩემს ასე რქვა, იმიტომ რომ პირველი შეიქმნა და სინამდვილეში თუ დინარის დინების მიხედვით დავასახელეთ, დავანომრეთ, მაშინ ჩემი მეორე არის, მაგრამ პირველი დაერქვა, რადგან პირველი შეიქმნა. და ჩემამდე არის მეორე საგუშაგო და ჩემს მერე არის მესამე საგუშაგო და მე პირველი და მესამე შორის ბიჭები დინარის პირას ნახეს ესეთი ცოტა ჩაღმავებული ადგილი და იქ განლაგდნენ. ეს არის ცხონებული ადამ გვიჩიანი, სოსო რო იყო ჩემთან ერთად, იმის მიშვილი ვაჟა გელიანი და კიდევ ერთი ეგნატე გვიჩიანის უმცროსი ვაჟი მურთაც გვიჩიანი და ამათ აქვთ ერთი სანადირო თოფი, 16 კალიბრიანი თვალსტები. მაგრამ კურიოზი რაშია ახლა, ესენი ჩასაფრებულები არიან და იქიდან ზუსტად აი ამათ გასწრივ წყიდან ჩამოვიდნენ ორნი, ეს მებრძოლები და მდინარეზე გადმოვიდნენ, ესენი ჩასაფრებულები უყურებენ. და მოუშვეს ახლოს, მოუშვეს ახლოს და რომელი კონკრეტულად რომელს ეკავა იარაღი არ ვიცი, ადგადან იარაღი, ნუ ხელები აციეს და იარაღი დაყარეთ. და ამ სანადირო თოფში ტყვეების კი არ ქონდა, ცარიელი თოფით და განაიარაღა ისინი. ნუ განაიარაღა რა, ერთი ავტომატი ქონდათ თავისი ტყვეებით და რაჟუკებით, ჭიდებით და რამოდენიმე ესა ხომბარა. ერთი ბიჭი იყო 19 წლის ბავშვი, მეორე 24 წლის ჩემი თოფი, აფხაზები. და რა მოტივით გადმოვიდნენ? ახლა საუბრები ხო ისმოდა, ჩვენი საუბრებიც ახლა შეიძლება სიტყვები ვერ გაარჩიო, მაგრამ
სვანგად რო საუბრობდით, იმათ მე ვერ გაარჩიეს და აი ვიფიქრეთ, ნუ დავკითხეთ თავისთავად. აღარ მახსოვს რამდენი იყვნენ 20-მდე. აჩადარაში მდგარან და ვერტალიოტმა რო დაარტყა სწორედ, იქიდან გაფანტულები დაიქსაქსნენ და ვინც აი თუ გაასწრო, იქით წამოვიდნენ და ეს ერთი ჯგუფი და ამათ მეთაური ყოლიათ კაპიტანი ავღანეთში ნამსახური. რუსი კაპიტანი ავღანეთში ნამსახური, მაგრამ აფხაზეთელი. ალბათ იქით გაგრის მხრიდან უფრო. გაცხადოთ. საუბარი, ნუ დასახლება არიციან, ვისი დასახლება არის რაიონები. ხო, სანური ვერ გააკეთეს და ვიფიქრეთ, რომ სომხური დასახლება არისო და ამიტომ ამ იმედით, რომ სომხები დახვდებოდნენ, ფოტოშურის იმედით გაბედეს და წამოვიდნენ. Ну ეს ორი დაზვერვაზე გამოუშვეს რა. მოკლედ ვისაუბრეთ, ну იმ დღეს მოვიდა ფოტოშურის ზაზა. ბაგელიანი. ქალაქიდან იმ დღეს, აი, წინა დღეს ვერ მოასწრო, რომ დაიწყო ეს ომი, მეორე დღეს ამოვიდა და სწორედ ჩაერთო ამ ყველაფერში და უკვე მის თავზე კი არა იყო, არამედ გადავეცით რა, ასე ვთქვა. ხო, პასუხისგებლობა და ყველაფერი რა, საომარ მოქმედები, მეთაურობა, ყველაფერი. Ну, უკეთეს ვერც ავირჩევდით და ვერც ვინადრებდით. ხო და მოკლედ დაარიგა ესენი, რომ ნუ ერთ-ერთი დარჩით, ერთი გადადით, ერთი წადით და გადაეცით თქვენს მეთაურს, რომ გადმოუვიდნენ თლი ყველა, არაფერს არ ვერჩით, ოჩამჩირეში უნდა თამათ გადასვლა. ოჩამჩირიდან არის ეს დაჯგუფება თუ ეს რაზმი. ეს ბიჭების ოჩამჩირლები იყვნენ. ხო და წავიდა ერთი, ანუ კი არ ჩაგბარდით, ანუ გადმოდით, იარაღი დაგვიტოვეთ, გაგაცილებთ. მიმართულებას მოგცემთ, გაგიშვებთ. არც შტაბში, არცად არ გაგიყვანთ, არც ოხომში, არაფერი. პრობლემა არ შეგექნებათ ისე. აი ასეთი მოლაპარაკებით, დავალებით გავუშვით ერთი. წავიდა. იქ კაიხანი დაყო, ისაუბრეს. დაბრუნდა ისევ მარტო. ეკონია დისკუსია, მეორე თანახმა ყოფილა, უმეტესობა ყოფილა თანახმა, იმიტომ რომ სულ ახალგაზრდები და პატარები ყოფილან და რო ნახეს ეს ომი რა არის და როგორი არის, სრულები პირველად რო ნახეს ნამდვილი გასროლები არა მარტო ავტომატიდან, არამედ უფრო მძიმე ტექნიკიდან, ვერტალიოტი მით უმეტეს შილ გაუყენია მაგას. მაგრამ მეთაურმა არ დართუნდება სხვებს. და შენ თუ გინდაო, რადგან უკვე იყავი და რააცა გარანტიას გაძლევენ, შენ თუ გინდა წადიო და ნუ ერთი გამოუშვეს და დარჩენი დარჩნენ. დარჩენ რა, ეს გადმოვიდა და მე უკვე ჩვენს დავირაზნეთ და ამასობაში თავისუფლებელი ბიჭების მოვიდნენ, დანგაძე მოვიდა თავის ბიჭებით და დანგაძე გია? გია. რომელიც გარდაიცვალა. ხო. ну წავიდნენ უკვე იქით ჩემ სადაც ესენი იყვნენ, მაგრამ იქ უკვე აღარაინ ვარ დახტა, ესენი მიმართულება ის დაახლოებით მიხვდნენ საერთოდ უნდა წასულიყვნენ და წავიდნენ ეშერაში. და სხვათა შორის ესეც საინტერესოა, რომ ტყეს აი ტყესთან დამოკიდებულება და ურთიერთობა, ქარიყო წამება და რაღაც საშინელებები ისტორიები გაუშვეს თავისუფლად. ხო და ამ ტყეებს სხვათა შორის წინა გადაცემაში რუსოსომ ახსენა ჩვენი ზედა სოფლის მოსახლეობა 800 ოკეს და 3 ტყე რო წაიყვანეს, ამას მოყვა ეს ყველაფერი. და საინტერესო ფაქტებია და თუნდაც მოცემთის მოყვებია ეს, იმიტომ რომ სამნიშნულოვანი პირველი საწყისი დღეებია და ეს 15-16 15-ში არის ეს მეორე დღეს. უკვე აღარაინ არ დახვდათ ჩვენ ბიჭებს. ჩვენ თამაშობდით ბავშვები, გვიხარო და რაღაც მომენტში ეს ომი ტანკებს ნახავდით. დაახობით ეს შტაბის ჭრილობა ქონდა, რომ ცოცხალ ტანკს ნახავდით. აი, ახლდან ნახავდით ტანკს. ამ მოტივით გვიხარო და პატარა ბავშვებს ომის დაწყება ეს საშინელება. დღეს რო ვიხსენებ. კი ბატონო. მოკლედ ეს ბიჭებიც რომ მოვიდნენ, ნუ ამათ ცოტა უკეთესი რა. სამხედრო შეიარაღება ქონდათ, ავტომატები და ერთი გრანატამიოტის, ნუ ბომბარდირის ქონდათ.
ჩვენ ასეთი სადაც კონდა ზაზან გამოიტანა იმ დღეს ერთი თავისი პირადი ცეცასროლი არ აღი ავტომატი ხო ავტომატი მოკლედ დაგვექსნე ხო დავჭით იმ მათგარეში და აქ უკვე როგორ დაბრუნდნენ ეს ბიჭები ზაზა და ეს ჩემი ძმა ციყომა ხაზე და ეს თავისუფლებელი ბიჭები და აქ კამანში საუბარი აი ეს წვეები გვიჩიანის ელგუჯა გვიჩიანის ძმის სახლში ყავს იქ იმ პოზიციიდან ახ ხოშივე ცხოვრობდა და იმ ადამა თავის სახლში შეიყვანა იქ ქონდა ეს დაგეწყვები და ყველაფერი ადამის დედა საჭმელი გამოუტანა აჭამა გაათქო დასასმელი გასაროთ ანსაცმელი იყო თქონდა დასრული და გაურიცხეს ეს ანსაცმელი და ახალი ანსაცმელი მეაწოდეს ამაზე ალბანი ხო და ამ თავისუფლებელ ბიჭებთან არ ვამბობთ ამას რომ ტყვეები გვყავს მაინც რადგან ჩვენ ამათ შევპირდით თავისუფლებას და რატომღაც სამწუხაროდ ერთი ბერძენი ბიჭი ყავდა კიდევ ჩვენ ბერძნები ბევრი იყვნენ ჩვენთან ერთად და ებრძოდნენ ჩვენ მხარეს ამას ამან არ იცოდა ახლა ჩვენ თუ ქართულად და სვანურად ვისაუბრეთ რომ ეს საიდუმლო იყოს მან ვერ გაიგო ბერძენმა და ამ ბიჭებს თავისუფლებიდან რომ მოვიდნენ ამათ კითხა თქვენ საიდან გაიგეთო ანუ ამ ტყეებზე აქვს რა საიდან გავიგეთო და ის ტყეების ამბავიო და რა ტყეების ამბავიო და თუ ამას მოყვა ახლა ეს ტყეები და როგორ რატომღაც ახლა რატომღაც დაუთმეთ დასაწყობი გახდა ანუ შტაბში უნდა ჩავიყვანოთ ცენტრალურ შტაბზეა საუბარი სოხუმში და იქნებ დაგჭირდეს იქ ჩვენი ტყეები წავთ ეს არის ის არის კი ესეც სადღაც მართალია ხო მართალია რა თქმა უნდა ახლა ჩვენ პირველი დღე არის ხო ხო და ამდენი რაღაც გაცვლები არ ქონდა და წაიყვანეს შტაბში. წაიყვანეს და რასაც ჩვენ ვაპირებდით იგივე მოხდა იქაც. გენო ადამიანს ხონებულმა, ნუ დაკითხა ეს ყველაფერი რაც ინფორმაცია რაც შეიძლება ანონსურებად მიიღო და გაუშვა. იქვე ქალაქში. ანუ ჩვენიც გავალთ და გავუშვა ქალაქში. ნუ იგი მის მერე საწავიდნენ ერთმანეთის, მაგრამ იმ ღამეს მოხდა მერე ეს რომ ჩვენ ზედა სოფელში ამზარა ქვია, იმ სოფელს ღამე თავს დაესხნენ მოსახლეობა იქიდან გამოსული არ იყო. ტეჩხუმელი დასახლება იყო იქ ჩხეტიანები, მიშკუდიანები. ტეჩხუმელი სვანები. ხო, ტეჩხუმელი სვანები. და სამი ადამიანი აიყვანეს ტყვედ, ვალიკო ჩხეტიანი, თამაზ მიშკუდიანი და მისი უმცროსი ძმა როლან მიშკუდიანი. აიყვანეს ზემოეშერაში, სადაც არიან განლაგებული. და ეს ერთ-ერთი ძმა, უმცროსი ძმა გამოუშვეს დავალებით, რომ ის ტყვეები, რომლებიც თქვენ დღეს აიყვანეთ, ამოგვიყვანეთ და გავცვლით ამ ორში. ანუ ორი დაიტოვეს ორის სანაცვლოდ. ჩამოვიდა ეს უკვე ღამე არის, ნუ ღამე კი თენდება. ასეთი ამბები ხდებოდა და რა ვქნა და ხო და წავიდნენ ზაზა და ბიჭები წავიდნენ ქალაქში გენო ადამიანთან შტაბში და ასეთი ამბავი მოხდა და ის ტყვეები უნდა დაგებინოთ სადღა ის ტყვეები გაუშვით და რა ვქნა და გენო ადამიან წერილი დაწერა თავისი ხელით თავისი სიტყვებით ასე რომ თუ ენდობიან ამ წერილს ფინენდობა ამ წერილს ხო და ერთი კაცი ყველაზე ბოლოს ვინ ცხოვრობდა სულ ზევით ამზარის ბოლო მოსახლე იყო შრუმბე პაგელიანი შირიმს ბეის ეძახდნენ სხვადასხვის არტილერიასაც ეს წერტილი ჰქონდა ეს შრუმბე კოორდინატიდან იღებდნენ სხვა კოორდინატებს შემდეგ ეს კაცი იცნობდა ისე თუ ასე მის ახლოში იყო ზემოეშერა და იქ დასახლებას აფხაზებს და რო არაფერს არ დაუშავებდნენ მოსალაპარაკებლად ეს კაცი გაუშვით. წავიდა, მაგრამ არ აღიარეს ახლა ეს წერილის სინამდვილე. ხო, სინამდვილე და რა თქმა უნდა, არა და არ გამოუშვეს ეს ჩვენი წვეები და ამის მერე ცოტა მეტი დაძაბულობა წავიდა მერე
უკვე ეს ამზარის ხალხი ჩამოვიდა აქეთ ჩვენთან იქ იმ კორპუსში ჩავასახლეთ დევნილებად იქცნენ ფაქტობრივად. ხო და ეს ამზარა იყო ნეიტრალური ტერიტორია. ანუ ჩვენთვის უფრო ცნობილი და ყველა ბილიგი ჩვენ ვიცოდით და ყველა ბილიგი დაღული ქონდა. მაგრამ ისინი არ ერიდებოდნენ და ჩამოდიოდნენ. შეტევებს ახდენდნენ აი ამზარის ტყიდან, უკვე ჩამოდიოდნენ იქიდან. ბევრი, რა თქმა უნდა, ყველა ჩამოსვლაზე მინები ფეთქდებოდა და სხვებიც ბევრი მოხვდებოდა მათ მხარეს. აი ასეთი საწყისი ჰქონდა ჩვენს ომს. რაც შეეხება იარაღს, ვახსენირო სანადირო ტოპები ჰქონდა. ზაზას ერთი ავტომატი, მეორე ეს ნადავლი რო დავარქვათ, რომელიც აფხაზებს ჩამოვარდვით. მესამე სხვათა შორის ანუამ გამოიტანა, მაგრამ სასწაულო ავტომატი იყო. იყო რა, ნუ ნემსი ამოღებული ჰქონდა, ბაიოქსე ძახიან. იმის გარეშე მწყიას არ გაესვრის. და ნუ ეს ჩვენმა ცოტა ტექნიკურმა ბიჭებმა შეაკეთეს, გადააკეთეს და გამოსადეგარი გახდა საბრძოლოდ. ეს სამი ავტომატი უკვე დაგვემადა. ოპოზიციებზე უკვე გითხარით, სამი ძირითადი საგუშაგო ჰქონდა. თუ დამატებითი ძალა მოდიოდა შემდეგ სხვა სტრუქტურებიდან, სხვა შენარეთებიდან, იყო ასეთი, ნუ როგორც ასეთი მიულნებასავით მოდიოდნენ და ერთი მეოთხე პოსტი საგუშაგო ამათვის ჰქონდა. ნუ ბოლოს ამ საგუშაგოზე ბაგრატიონის ბატალიონი ებრძოდა. შემდეგ შრომის მებრძოლთა მეთაურმა გიგლა ქარდავამ მოგცა კიდევ სამი ავტომატი. კვაჩუკა. ამათ ჰქონდა თავისი იარაღება, მე არ ვიცი, არ ჩავზიებულვარ და არც მაინტერესებდა საიდან, მაგრამ სამი ავტომატი იმ გაცმა მოგცა გიგლა ქარდავამ. და ნუ შემოტევების შედეგად რამდენად ხშირი იყო იმზარ აი ამ მწირი შეიარაღების ფონზე შემოტევები იყო ძალიან ხშირი და რამდენად ხშირი იყო ამას თქვენ მოყვებით და მოგერიების ნაწილიც რამდენად რთული იყო. იმიტომ რომ ამ ისტორიაში აქ საინტერესო ისიც არის რომ სამიზნე იყო კამანი. კამანის შემდეგ შრომა, შრომის შემდეგ უკვე თავისუფლება და მარტივად მოხდა კამანის დაცემამ, ხუთმა ინგლისმა გადაწყვეტა მთლიანად აფხაზეთის ბედი. მთელი ერთი წლის განმავლობაში იყავით სამიზნე, რატომ? იმიტომ რომ აიღოთ სოხუმი და სოხუმის შემდეგ აიღოთ აფხაზეთი. ეხა გვინდა არ გვინდა ეს არის რეალობა, ხო? კამანის დაცემამ გამოიწვია მთლიანი აფხაზეთის დაცემა. ხო, ნუ ასე გამოდის. ასე გამოდის. ამ მიმდევრობით რა გავყვეთ? სწორედ ამიტომ არის კამანის გმირები ყველაზე ძალიან ძლიერი და სწორედ იმიტომ ვამბობ რომ ესენი არიან გმირები რომლებმაც 11 თვე ძალიან ძნელია გაუძლო ამ შემოტევას და ახლა დეტალურად ყובה ემზარი რომ 6 3 იარაღი 3 ავტომატი ვიღაცა მის იქ ტყეს წაართვეს აი ესე იცავდნენ სოფელს რომ მთელი აფხაზეთი დაეცვათ. ეს ძალიან ძლიერი, ძალიან ძლიერა საინტერესო ისტორია, კი ძალიან ძლიერი ფაქტია საქართველოს ისტორიაში. რამდენად ხშირი იყო შემოტევა, იცით? და ვინ იყვნენ ძირითადად? ესენი იყვნენ აფხაზები, ესენი იყო სომხური ბატალიონი, ეს იყო დაქირავებული ჯგუფი, თუ რა ჯგუფი შემოდიოდა აფხაზეთი, აი მონაკვეთიდან, რომლის უსაფრთხოებასაც თქვენ იცავდით? აი ახლა ასე ფაქტებიდან გამომდინარე შეგვიძლია რაღაც ანალიზების გამოტანა. 3 ნოემბრამდე რა შემოტევებიც ხდებოდა, იმ შეიარაღებასაც იმ ნადავლით ვაგროვებდით რა. ანუ უკვე სადღაც 3 ნოემბერს იყო ჩეჩნების ბატალიონი შემოტევა. და 3 ნოემბრამდე ჩვენ 40-მდე ავტომატი ჰქონდა უკვე. გიხაროდათ მე მგონი ისინი რომ მოძიოდნენ, იმიტომ რომ ანიარაღებით მათ. აი რა
საიდან ქონდა ეს ავტომატები. ყველა შემოტევა, ყველა იმათგან შემოტევა, წინაპირობა იყო ან მინაზე აფეთქება, ან რაღაცა. ჩვენი დაგებული მინები ისე ქონდა განლაგებული ახლა ყველა ბილიკზე. ჩემი ძმა, ალხაზი, თამაზ ჩხეტიანი და კიდევ ერთი მონადირე ბიჭები იყვნენ, აი ესენი დადიოდნენ, ნაღმავდნენ იმ ბილიკებს, სადაც სავარაუდოდ უნდა გადმოსულიყვნენ და ჩასაფრება სადაც შეიძლებოდა, ანუ განლაგება, თქვათ ჩვენზე შემოტევის დროს რაღაც პოზიცია ხონდა დაიკავოს. აი ეს პოზიციები დანაგმული ქონდა არა ჩვეულებრივ პეხოტის საწინააღმდეგო ნაღმებით, არამედ ტანკ საწინააღმდეგო ნაღმებით, რომელსაც უდებდით ყუმბარას, კაფსულას მავთულზე და იმაზე რა, ელექტრო წყაროზე. დისტანციური, ასე ვთქვათ. ხო და ყველა ასეთ შემოტევის შემდეგ, ნახა კი, ჩვენ მცხარესაც მსხვერპლი არ მოუყოლია ასეთ შემოტევებს, მაგრამ დაჭრები ხშირი და ცოტაც არ იყო. და ყველა იმის მერე, ნახა, ეგრევე იმ ღამის ხო ვერ გადავიდოდით ჩვენ შემოწმებაზე და რაღაცა ვერ ჩაცხნარდებოდა, ჩაცხრებოდა, უკვე მეორე დღეს მიდიოდა დაზვერვაზე ჩვენ ბიჭები და იარაღის ბლომაც ხდებოდა, იქ ნაფრეთები, იქ სისხლი, იქ რაღაცა, რაღაცა. პირველი მასშტაბური შემოტევა განხორციელდა 3 ნოემბერს. 3 ნოემბერს უძღოდა წინ ინფორმაციები ის, რომ ადრე გუდაუთის ხრიდან იქ სატყეო მეურნეობის გზები გაყვანილი, სამასალიე ტყე და რაღაცა ხო გამომქონდა ხო იქიდან და აი ეს სატყეო მეურნეობის ნამუშევარი გზები ადრენდილი გაყვანილი, მე მიტოვებული, ნუ ზოგან ჩახერგილი, ზოგან რაღაც, მაგრამ თუ ყოველგანმავალი მანქანა შეიძლება გასულიყო, მაგრამ ამ გზებზე მუშაობა დაიწყო ტექნიკამ გუდაუთის ხრიდან. ეს ახლა ჩვენგან შუბარა არის მდინარის რო გავყვებით და ამ თების იქით გუდაუთაა და ახლოშია რა, ახლა ჩვენ გზით და ტრასით ზღვის სანაპიროთ თუ გავყვებით კი არის 70 კილომეტრი, მაგრამ ასე ახლოშია და აქედან ისმოდა უკვე ახლა შენ ის პოზიციებზე ვინც იდნენ ამათაც ესმოდათ ტექნიკის ხმაური და რაღაცა ხდება და დაზვერვაზე წავიდნენ, შენიშნეს რომ გზები კეთდება რისთვის, იმიტომ რომ ტექნიკა შემოვიდეს და მოგიარონ ახალშენის ხრიდან. ნუ ამისთვის რატომღაც ეს ინფორმაცია უგულეს როგორც ყოველთვის. ხო და თან ახლდა აფხაზეთის ომს ამ საიდუმლო ინფორმაციების უგულვებყოფა, არასერიოზულად მიღება თითქოს. ეს თან ახლდა სამწუხაროდ აფხაზეთის ომს. და 3 ნოემბრის გამთენიისას იმ პერიოდისთვის უკვე ერთ-ერთი გორის ბატალიონს ვეძახთ, ჩვენ გორის ბიჭები იდგნენ ჩვენთან, რა ჩემთან პოზიციაზე, ჩემ პირველ საგუშაგოზე 4 მებრძოლი მყავდა სხვები, ჩემ მების გარდა. ანუ გორიდან თავიდან მოვიდნენ როგორც წევანდელები, ჯარისკაცები, ასევე მათი ოფიცრები და უკვე გამოცდილი მეომრები ცხენოში მებრძოლები ჩვენამდე 90 ხო მაშინ ვინც იბრძოდა აი ის მებრძოლები. ხო და მე და ერთ-ერთი ვდგევართ სწორედ ჩვენი დგომის პერიოდია, ვინც უნდა ვიფიქროთ და იმ პერიოდში დაიწყო სროლები ახალშენის ხრიდან, რომელიც უკვე არ იყო მიჩეული ჩვენი ყური აქეთ ამ მხარეს, ჩრდილოეთ მხარეს სროლებს შემოდევებს და გამძარდა და აქ საგუშაგოებზე ვინც ვიდექით, ანუ იქიდან თითქო ვითომ საკმარისი ძალები დავტოვეთ, ნუ 2 კაცი, 3 კაცი დაარჩენი უკვე ამ პოზიციებზე გადავნაწილდით, ანუ ახალშენის მთის ძირში გავნაწილდით, ტყეში შევედით. ჩემთან ერთად მოხდა ის ბერძენი ბიჭი, რომელიც წელან ვახსენე და ერთი ავტომატი გვაქვს საზიარ. მოკლედ ახლა იქ დეტალებს რაღაცებს აზრი არ აქვს, მოკლედ უფრო
მასშტაბურ აქციებზე ვისაუბრო ჯობია. ისე მოხდა, რომ შრომის კი არა ახალშენის პოზიციებზე ვინც იყვნენ განლაგებული, გაანადგურეს ქართველები და ახალშენის პოზიციები უკვე დაკავებულია და ტექნიკა უკვე მოდის ახალშენიდან. ას პირდაპირ გზა არის კამანი ახალშენის შრომის გასაყარი არის კარიერებთან, მდინარის გადის ხიდი. მაგრამ ეს ახალშენის გზა კამანს უვლის ზევიდან, კამანში აღარ შემოდის, პირდაპირ იმ ხიდთან მიდის. შრომაში. შრომის ასოსელამდე. უკვე ხიდამდე ჩამოვიდა ტექნიკა. აი ეს იყო ჩეჩნების ბატალიონი 400 კაციანი. ეს ციფრები ზუსტია და სხვათაშორის რატომღაც რა ინფორმაცია ქართულ მხარეს ჰქონდა. ამათ ესენი არიან, ნუ როგორც თქვენ ახსენეთ, ნაიომნიკები, ანუ დაქირავებული ბატალიონი, რომელსაც აღებული აქვს ის შეთანხმებული თანხა და უნდა გავიდეს და წავიდეს. ეგ არის მათი დავალება. ასეთი ინფორმაცია გვაქვს. ეს ხედრინის ბიჭებმა ქვითხეს ხოთაშორის და იმ ღამეს, ნუ ღამემდე სამივალთ, მოკლედ ჩვენ მოგწყვიტეს, ალყაში მოგვაქციეს. ვერც იქით შრომელებისკენ გადავდივართ, რომ დავეხმაროთ, და ამათთან ახლა ბრძოლაც უკვე ძალიან ისეთია, ნუ ტექნიკას ვერ ავტომატებით ვერაფერს ვერ უზამ. მაგრამ სიმაღლეზე არიან. ხო, არის უკვე დაბლობში არის ერთი ნაწილი, მაგრამ მთელ გზაზე ეს გაშლილია, ერთი 3 თუ 4 კილომეტრი არის ეს გზა და მხოლოდ ამ მხოლოდ ჩვენი სოფლის პერიმეტრზე ვართ განლაგებული რა, რომ და ამ დროს საერთოდ სოფლიდან არ არის გასული. ქალი, ბავშვი, ყველა იქ არის. და ეს იყო ძალიან ძიმე მომენტი. ძალიან ძიმე. რამოდენიმე ბიჭმა, ნუ ზაზა, მალხაზი, ზაზა პაკელიანი, მალხაზი კახიანი. სცადეს მეოთხე პოსტიდან იქ ორი მდინარე ერთმანეთს რო უერთდება, აქედან შრომაში ასვლა, რომ ჩვენ რაღაცა, ახლა 2-4 კაცი რას შემატება რას გააკეთებს ბევრს, მაგრამ მაინც ისე რომ არ დაუჩეთო უბრძოლებლად და შრომელებმა დასცხეს ჩვენ ბიჭებს. იმიტომ რა ინფორმაცია ქონდათ ასეთ. კარიერს რო ვამბობთ, ხომ ხიდთან იქ ერთი ქალი ცხოვრობდა, ამზარელი ქალბატონია, ჩხეტიანი, ინდიგო ჩხეტიანის მეუღლე, იქაც ქონდათ რაღაცა პატარა სახლი, იქ მუშაობდნენ და იმიტომ ზოგჯერ იქ რჩებოდნენ ხოლმე და ჩათვალეს იმათ, რომ ესენი აი აქედან ახალშენიდან რომ წამოვიდა ტექნიკა წამოვიდა, მაგრამ ეს პეხოტა, ნუ ქეითი ჯარი ტყეტყეხო ჩამოვიდნენ უკვე და კამანის მხრიდან მოექცა და დაიჭრა ის ქალი სხვათაშორის და გაასწრო ფეხში თუ გვერდში, მე მგონი შეუში დაიჭრა, გაასწრო და რო ნახა კამანის მხრიდან ეს შემოსული ძალა, იფიქრა, რომ კამანი უკვე აღებულია და შრომაშიც ასეთი ინფორმაცია მიიტანა, კამანი აღებულია. ცხონებული ჯეიმაის ურაძის ვერტმენი დაფრინავდა მაშინ და იმასაც იგივე ინფორმაცია აქვს, რომ კამანში უკვე მტერია განლაგებული და 16 ჭურვი დაგვარტყა ნურსი ვერტმენიდან ჩვენ პოზიციებს. ანუ ჩვენ მტერიც და ჩვენი ანის ფაქტობრივად ჩვენ გვირტყამდა და ძალიან ცუდგოვარებაში აღმოჩნდით. ის იყო მაშინ სწორედ ის ბერძენი ბიჭი რო დაიჭრა და ხედულობა და კარგა. როგორც იქნა ეს, როგორც იქნა კი არა, მაშინ არტილერიამ ძალიან, ძალიან მაგრად იმუშავა ჩვენმა არტილერიამ. ეს ტექნიკა ისეთნაირად გაანადგურა, პირველი და ბოლო მათი ეს BMP იყო თუ ტანგი იყო თუ რაც იყო, ისე დაბომბა, რომ შუაში მოქცეული ტექნიკა ვეღარ გავიდა, ვერც უკან დაბრუნდა და ვერც დასატოვებელი გაუხდათ. უკან დაეხია ამჯერმა. უკან დაეხია და ანუ იმ ღამეს, ხო, იმ დღეს სხვათაშორის ჩაჩხიანი მაშინ წინა საუბრისას ჩვენ ეთერის გარეთ საუბრისას ვახსენეთ, ხო, ჩაჩხიანი იქ შეეწირა, ჩაჩხიანი და ბევრი ბიჭები პირდაპირ შეეჯახნენ ახალშენის გზაზე. ესენი დასახმარებლად მიდიოდნენ.
თუ ჩვენ ბიჭებს დაეხმარებოთ, დაეხმარებითო და ის უკვე აღებული და პირდაპირ ტერ შეეჩეხნენ და ბევრი ჩვენი ბიჭა იყოსნენ იქ. ნუ გამე უკვე იმ გამეს ხედრიანი შემოვიდა ჩვენთან. ხედრიანის ბიჭები, ჯაბა იოსელიანიც, სკალბატონი დოდოც ახლდათ და ბიჭები. და იმ გამეს უკვე ჩვენ წავედით ეგრეთ წოდებულ აჩისტკაზე. ხე, ნუ ღამეა, მაგრამ ისეთი საფრთხეა მაინც ღამე შეუძლია გადაეთენოს ან შემოვლაზე, ანუ ისკას არის შემოვლა. ხო, გაწმენდა თისამუშავეებს წავედით. მთელი ღამე ტურების ყმუილი ისმოდა. და ეს ტურები კი არ იყვნენ, ისეთნენ ეს ჩეჩენი მეომრები. ასე ერთმანეთს აცნობებდნენ სად იყვნენ და საით წასულიყვნენ ერთი მეორეს. ეს მათთვის ხო უცნობი ტერიტორიებია და რაღაცნაირად გასულიყვნენ. მთელი ღამე ტურების ყმუილები თურქულად გააჩერებდა ომში და ყოველ ღამეს როლებში. მოკლედ ბევრი ჩვენი ჩახოცინი ჩვენი ბიჭებიც და მათი მებრძოლებიც ბევრი დატოვეს. მიცვალებულები ეხარნენ მოკლედ რა. მერე რამოდენიმე კვირა ვასაკვაებდით ამ ცხედრებს. იმ გამეს შემოსული ხედრიონის ბიჭები, ნუ იქ შტაბში ჰქონდა პატარა თათბირი, ნუ მე არა, მაგრამ იქ ჩვენი მეთაურები და ესენი იყვნენ და მეორე დღეს ესენი წავიდნენ სამაგეროდ შეერაღებ და დაგვიტოვეს ბლომად. ხედრიონმა. გარდა ავტომატებისა, კომბარტყორცნებიც, ეს ერთჯერადი კომბარტყორცნებიც არის მოხაქვია, ესენიც ტყვია წამალი ძალიან ბლომად. Ну, кайმარაგი მივიღეთ ხედრიონისგან. ეს ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო იარაღი და ტყვია წამალი. და რას თქვენ მკითხეთ ვინ იყვნენ? აი აქ გამოჩნდა რომ ჩეჩნები იყვნენ, ეს ერთი ბატალიონი, მაგრამ მანამდე ნაღმზე აფეთქებებიდან ნარჩენები ჩეჩნური დანები ხშირად შეხვედრია ადგილზე, ნუ ისევ დაქირავებულებია უფრო. Ну да, ახლა ჩვენ შემოტევების დროს ცხედრებს არტოებდნენ და გაქონდათ და გაყავდათ ცხედრები და სხვა ცხედრები ჩვენ არ გვენახავს ამ 3 ნოემბრამდე. Всё ყველაზე ძიმე შემოტევა. კი. Ну შემდეგ ახლა ტყვედაყვანილებიც ყავდა, სომხებიც იყვნენ. მოკლედ ასე გრძელდებოდა ჩვენი ომობანა. კი, ასე ნამდვილად ომობანა. ემზარ, მინდა დავუთმოთ, აი ჩვენ ახლა ეტაპობრივად მივდივართ წინ. 3 ნოემბრი, რა თქმა უნდა, ესე უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ მე უკვე დავაანონსე წინა გადაცემის, ზა ისე ვიმეორებ, რომ ჩვენ რამოდენიმე გადაცემა უნდა მივუძღოთ ამ თემას. 3 ნოემბერი ეს არისო ერთი შეტევა და ძალიან უმძიმესი. 3 ნოემბრის შემდეგ იყო კიდევ რამოდენიმე მძიმე შეტევა. აი ეს დეტალებიც ყოველთვის ახლა ასეთი ძიმე შემოტევაც, ახლა ასეთი მასშტაბური შემოტევა არის. სულ იყო ასე პატარ-პატარები. პატარ-პატარები, მაგრამ აი ისე რომ აი კარგად შეგვაზონზარებდნენ, იმიტომ რომ ცუდი პოზიციები ჰქონდა ნამდვილად. ერთადერთი აი სოფლის შუაში, ნუ აი ბოლოში, სოფლის ბოლოსკენ, ახლა სადაც ჩემი საგუშაგო იყო, აი ეკლესიის ახლა კადრები, სულ ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაღებული კადრები ტრიალებს ინტერნეტში. სხვა დანარჩენი სოფლის კადრები არც არ არის, იმიტომ რომ ტურისტები მოდიან და ტურისტები იღებენ ამ ტერიტორიებს, სადაც ჩემი ეზო ჩანს და აი ეკლესიის ეზო და აი ეს ბეტონის ღობე არის. აი ეს გვიცავდა ერთადერთი აი ამ შემოტევების დროს. ახლა ეს ჩემ პოზიციას და ამ შტაბში ვინც იყვნენ ამ ბიჭებს. ახლა სხვა პოზიციები ერთადერთი მეოთხე საგუშაგოს ჰქონდა კაი ღრმა ბლინდაჟი და იმაში მწვანეში იყო, ხეებში იყო და არ ჩანდა მტრის მხრიდან. მესამე საგუშაგო ჩამოსული ეგრევე ხედავდა და შტაბი სადაც იყო, ნუ სამიზნე ვიყავით პირდაპირ რა, ნუ მაგას
თუ ქალებს და ბავშვებს მოასწრებდით და ამ კორპუსს ჰქონდა დიდი სარდაფი, ადრე იქ ცეხი იყო რა. რატომ არ გამოდიოდნენ ქალბატონები? აი, რამოდენიმეჯერ გავიყვანეთ. აი, იმ ღამეს, 3 ნოემბრის შემოტევის ღამესვე გავიყვანეთ. ახლა იმ ღამეს მე არ გამიყვანია, მაგრამ ბიჭებმა იქ ერთ ზილი ყავდა ამის სამაზე ბორდზე. დიში დაწესდეთ და წაიყვანეთ. ხო, ამაზე შევიდნენ ქალები, ბავშვები, იქ პატარა მანქანები ვისაცყავდა, ერთ-ერთი ჩვენი თანამებრძოლი მურმაჩხეტიანი ორივე ფეხში დაჭრილი, ორივე ფეხზე გიფსი ჰქონდა და მუხლებამდე ჩაუჭერით, რომ მუხლები მოეკეცა და საჭესთან დავსვით. მებრძოლი ძალა არ გავაყოლეთ რა, ვისაც აი ასნაირად, ნუ ეს ახლა დაჭრილი იყო მაინც ერთი ბერძულო და ვერაფერი და ეს გიფსის ისინი თაბაშირი უგაცრებად მუხლებამდე ჩაუჭერით, რომ მანქანის მართვა შეძლებოდა, ამას ჩაუსვით ქალები, ჩემი უღლის მაშინ ფეხზე მედი იყო, მისი ორი პატარა ბავშვი, დედები, რაც ვინც ჩაეტია მოკლედ. ესენი იმ ღამეს თითქმის დავცალეთ ქალებისგან, მაგრამ ეს აი ეს იყო მხოლოდ ერთი ღამით. მეორე, მესამე დღეს ისევ მობრუნდნენ, როგორც მონახავდნენ საშუალებას ტრანსპორტის, უკან ბრუნდებოდნენ. ერთხელ ჩვენი ავტობუსით ამას ყოველთვის, ამის ორგანიზებას ყოველთვის ელგუჯა აკეთებდა. ბენზინსაც შოულობდა, წავიდოდა შტაბში. მოკლედ ამ თემების ორგანიზება ყოველთვის შეეძლო და ყოველთვის როგორ გადაწყვიტეს ქალბატონებმა, ქალბატონმა მერი პაკელიანმა დიდებამის ხსოვნას და ქალბატონმა კიდევ ერთმა ლოლა გერლიანმა, რომ თქვენთან ერთად თქვენს გვერდში ყოფილიყვნენ და როგორც მამაკაცები ომობდნენ, აი ესეთი მონაწილეობა მიიღოთ ამ საომარ კონფლიქტში. ამ ისტორიას გარდა იმისა, რომ ყავს გმირები, აქ არიან გმირი ქალბატონები, რომლის შესახებ ახლა ისაუბრებს ემზარი, როგორ რატომ გადაწყვეტეს მათ, თუმეტეს რომ ქალბატონ მერი ძალიან პატარა შვილები ყავდა, ქალბატონი მერის მეუღლეც ომობდა, ანუ მთელი ოჯახი ომობდა პრინციპში. რა ისიცით, აი ძნელია ახლა იმის თავში რა წრიალებდა და რა აზრები ამოძრავებდა და რა მოტივაცია, მაგრამ თვითონ ქალბატონი მერი ჯერ ახალგაზრდა ქალი და ფიზიკურად ვაჟკაცური ტიპაჟი იყო. აი თქვენ ყველა ვაჟკაცები ხართ იმ სოფლიდან? ახლა მე მამაკაცებს არ ვსაუბრობ. ხო, ყველა დიდი პატარა ქალი, ყველა ვაჟკაცები ხართ თქვენ, ვინც იქ ასეთი ხასიათის, ვაჟკაცური ხასიათის გოგო იყო რა და ყოველთვის ძალიან ლამაზი, მისი ფოტოები ვრცელდება, ულამაზესი ქართველი ქალი, ულამაზესი. ხო და ნუ ეს მეორე საგუშაგო, ნუ ხან მეორეს ვეძახით, ხან პირველს, იმიტომ რომ პერიმეტრის და თანეგის მიხედვით პირველ ადგილას არის, პირველ პოზიციაზე. ეს იყო საერთო საცხოვრებელი იყო აქ და ამ საერთო საცხოვრებელში ჰქონდათ ბინა მერის და მის მეუღლეს. გარდა ამისა, ქალაქში ახალ რაიონის იქით დასახლებას დამავიზდა რას ვეძახით. კი, არა უშენ. იქ ჰქონდათ ბინა, მაგრამ ქალაქში ნაკლებად ცხოვრობდნენ, სულაქებდნენ. აქ მუშაობდნენ, აქ გაიზარდნენ, კალამს ართოებდნენ. ხო და აქ ცხოვრობდნენ, ბინაც აქ ამავე იმაში ჰქონდათ, შენობაში და ამას ჰქონდა ასე პირველი სართული, ნახევრად სართული. იქ საცხოვრებელი არ იყო, უქედა მხარეს იყო, ნუ რაღაც საწყობები, რაღაც სარდაფები ისთვის იყენებდა იქ მოსახლეობა და აი ამის კუთხეში იყო ამ საგუშაგო, სადაც იყო ამათი დასასვენებელი ადგილი, ასე ნუ გადახურული, სადაც შეიძლებოდა დაწოლილიყო და ეძინა იმ მეომარს, რომელიც ცვლიდან ამოვიდა და პოზიცია იყო უფრო დაბლა, ცოტა დაბლა, რატომაც თორე მაღლობი იქ არ ჰქონდა. ხო და აქ იყვნენ ეს მერიც თავის მეუღლესთან, ეს უკვე მესამე გაყვანა იყო ჩვენი, ორჯერ მე გავიყვანე ეს ქალები და ბავშვები, ერთხელ ჩემს მამ გაიყვანა
და ჩემსა რო გაიყვანა ავტობუსის დატოვა უკვე იქით გულიშვილის რაიონში ბაბუშერაში ჩემი ძმის ცოლეულებთან. დაბრუნდნენ ეს რამოდენიმე აი არა მარტო ესენი დაბრუნდნენ რევაზ კვანჭიანის ძმის მეუღლეც იქ იყო კიდევ ერთ-ერთი ავათი ბიძაშვილი კვანჭიანის ან შირიმბე პაკელიანის გოგოც იქ იყო აი ამ კობუში იყვნენ ну ახლა ქალებიც სხვა ქალები ახლა ცოტა ასაკოვანი ქალებიც მაგალითად ცხონებული ზაზას დედა არ წავიდა არასდროს არ გასულა და არ დაუტოვებია ის ვალ ერთ ამხნევებდა თავის შოს რამდენი გადმოცემები არსებობს არ მიდიოდნენ ეს ხალბატონები იქვე კიდევ ვალოჩხეტიანის რომელიც ბოლოს სხვები დაასაფლავებს და დახვდეს იმის მეუღლე მარტოვებდნენ იცით ეს საინტერესო მომენტია აი მაგალითად დედაჩემიც არ გამოდიოდა და მამაც მაგრამ мама ომობდა და ჩემი პატარა ძმაც არ გამოიყვანა საქმეც მაგაშია ხალბატონები ამითაც არის გამორჩეული ჩვენი კუთხე იმისა რომ ხალბატონები არ დატოვეს ოჯახის წევრები აი ესე გქონდათ გადაწყვეტილი მაქსიმალურად გოგონები გაგვარიდეს და ბიჭები დატოვეს გადაწყვეტილი გქონდათ რომ თუ კი მათი ოჯახის წევრს რამე საფრთხე მოქმედა ისინიც იქ უნდა ყოფილიყვნენ ეს რაღაცა არ ვიცი რა ძალა იყო მაშინა ჩვენ გვენატრებოდა დედა გვენატრებოდა ჩემი ძმა გვენატრებოდა мама მაგრამ აკსაკუნდა მეორე ხალბატონიც ლოლა გერლიანი ცნობილი ის არ არის ეს უცხალი ის ომსკი გადაურჩა მაგრამ ხოლმე ტრაგედიები დრამები და ნუ ეს მოქმედებს მაინც ემოციებს მე მეუღლესთან ერთად იყო ის მის მეორე ადური ჩაჭხიანი იქებდოდა იმ პოზიციაზე იყო იმ საგუშაგოზე ისის და ეს ორი ხალბატონი სწორედ რომ იქ მათთან ერთად იყვნენ იქ ეს ერთ-ერთი მებრძოლი დღეს ოცხალია დათო გადრანი სწორედ იმ მერის ბოლო აი გასვლამდე რასაც ეთხოვდა იმას ყובה ანუ კიდევ ერთხელ ანუ ამათვის უთქვანთ ეკლესიას შეაფარეთ და როგორ მოხდა ეს მერი და ესენი აი ეს ისტორია გავიხსენე ამ შენობას შეაფარეს უკვე ამ მებრძოლებმა თავი მაგრამ ეს შენობა დაბომბეს და იწვის ცეცხლი აქვს აკეთებული უკვე მეორე სართული დამწვარია და ეს ყამლი და ცეცხლი ამაში გახვეულები არიან და ამ სროლებში რას და ამათვის ვთქვამთ რომ ეკლესი იქვე ერთ 14 მეტრში უბრალოდ წე უნდა დაარტყა თორე ახლოშივია ეკლესია და ამ ეკლესიის გალავანია ქვის გალავანი კადრებში ყველგან ჩანს ეკლესიის ეზოში შეაფარეთ თავიო მაგრამ წრე უნდა დაერტყა ამას აქედან ჩამოსულიყო და ასე უნდა ასულიყო აღმართზე და ეკლესიის ეზოში უნდა შესულიყო ეკლესიის ეზოს ამ ხრიდან რკინის ჭიშკარი ქონდა ღია არის იმ მომენტში და ეს ყუმბარა აუღია და ეს ავტომატი გადაკიდებული უკვე მოვარჯებული და კიდევ ერთხელ ამიხსენიო აბა როგორ უნდა ამასო კიდევ ერთხელ ამიხსენიო ანუ რო არ გამოუყენებია და აი ამას გაასწორებ, ამას გამოიღებ, ხელს არ უშვებ, რო გაუშვებ, მერე ფეთქდება. აი ეს აუხსენიო და ასე არის იქიდან წასული სროლასროლით ეკლესიის ზოში უკვე ნახეთ რო შეასწრო და ცოტა ხანში ავტომატის ჯერი და ყუმბარის გასროლა. ეს ამათ არ უნახავთ, მაგრამ ეს მოხდა და ეს ფაქტი, რომ მერი გრანატი აიფეთქა და 4 გაიყოლა, ეს კომენდანტი აფხაზი ჩვენთან ნამუშევარა, რომელიც არ მახსოვს, იმის მონაკვალი არის. იმან გადმოგვცა ეს, რომ იმათ ესე გონათ, რა ქვია, მონაზონი, ეტა მანაშკან ნაშიხ ჩიტვირიხ უნისლა საბოი ნაში ჩიტვირი უნისლა საბოი მანაშკა ანუ მონაზონი შავები ეცვა იმას ნათესავი ყავდა ახო პერიოდში გადასული შავები ეცვა და ფიქრა მონაზონი იყო მოდა იქ მისი ძმა იყო სწორედ ამ გადმოსვენების და გადმო
მოლაპარაკების პერიოდში ერთი ჩემი უფროსი ძმაც იყო და ამ მერის ძმა და იმან უთხრა ზუსტად იმ პერიოდში რომ ეთან იმანაშკა ეთან მაია სისტრა. ბატონი იოსების და და მისი მეუღლე გადაურჩნენ ამ შემოტევ ამ ომს და აი სამწუხაროდ რა არის იცით მე ვითომ იმ პერიოდში ნუ ომის შემდეგ სხვა ქალაქში ვიყავი რუსეთში ვიყავი მე ერთი წლის ორი წლის შემდეგ ჩამოვედი და მაშინ დავიწყე რაღაც ინფორმაციების მოგროვება ნუ ამ გადარჩენილებთან საუბარი, რაღაც რაღაცები და ყველასთან მაინც ვერ მოახერხე. ზოგი ისე გარდაიცვალა, ისე მოკვდა. მათი ის ფაქტები არ მაქვს სრულად მესამე პირისგან გადმოცემული ინფორმაციების ბოლოდ მაქვს, მაგრამ აჰა, სად პირველი პირი და სად მესამე პირისგან გადმოცემული ინფორმაციები. ახლა ჩემ წინ რაც ხდებოდა ეს კი ბატონო მახსოვს, შეიძლება რაღაც მომენტები რამდენი ხანი გავიდა 31 წელი ცოტა არ არის ბევრი რაღაცა გაიცდება ადამიანს. რაღაც რაღაცები მახსოვს, რაღაცები ჩაწერილი მაქვს და ვიხსენებ ხოლმე. არიან კიდევ ბიჭები ერთი რუსეთშია რომელსაც კარგი ინფორმაციები უნდა ქონდეს ბევრი. ერთი კიდევ ნუკრილაცაბიძე ხაშურელი იმას ვერა და ვერ შეხვდი, ნუ ვერ მოვი ინდომე ალბათ თორე რა უნდა ხაშურში ჩასვლა და არა უშავს მაგრამ მერის მეუღლეც გარდაიცვალა იმ ზარში მერის მეუღლეც და მათ დარჩათ ორი პატარა შვილი ჩვენ გადაცემა დასასრულს უახლოდ დაახლოებით 5-6 წუთი დარჩა რომ მე ქალბატონ მერის დაუთმოთ ეს და შემდეგ უკვე მეორე გადაცემა დაუთმოთ სხვა გმირებს მერის მეუღლეც მომდა და ორი პატარა შვილი დარჩა კი მისი ძმა დღეს ძალიან ძიმე და არის მე მერის მეუღლე ალექსანდრე გამსახურდია. დედით რუსი, რუსული. ახლა იქ ჩვენ როგორც არა მარტო სამები ცხოვრობდით, ბერძნები ცხოვრობდა დასახლებაში და ჩვენ ახლა ურთიერთ სასაუბრო ენა მაინც რუსული იყო. ჩვენ კომუნიზმის შვილები ვართ. ჩვენც ესე ყველა ეს საბჭოთა პერიოდის კი ბატონო. ასე იყო ეს არსებული რეალობა ითხოვდა ამას რომ უმეტესად საკომუნიკაციო ენა ასეთი იყო. ასე რომ მოკაცრავად და საყვედური არავინ და ხო რა თქმა უნდა საყვედური არის აბსოლუტურად თითიდან უაზრო ეს არ არის სწორი საყვედური ეს არის უბრალოდ გამართლების საფუძველი საყვედური ჩვენი ძულებული ვიყავით რომ ხშირად გვესაუბრა რუსულად იმიტომ რომ ინტერნაციონალური იყო ჩვენი ქალაქი ხო და ეს ალექსანდრე გამსახურდია რა თქმა უნდა ეს ამან ნახა რა შევარდა მისი მეუღლე და გასულა აფეთქება ანუ ის იყო უკვე ხო ясни რაღო მოკლედ ფაქტი იყო რომ უკვე ისე მეუღლე აღარ გადარჩებოდა იმიტომ რომ იქ უკვე იმეზოში უკვე მტერი იყო იქ აფხაზები იყვნენ თუ კაზაკები იყვნენ ცოტაშორის იმ ყველაზე მეტი იმ დღეს შემოტევაზე ამას თვითონ რუსი დაქირავებული მებრძოლების მერე ჩანაწერები არსებობს იქ ვიდეოში დღესაც ისინი ყვებიან და იქიდან გვაქვს რაღაც რაღაც ინფორმაცია ხო და რა თქმა უნდა ახლა საშა იქ ვერ გადარჩებოდა მეუღლეს შედარსაც ისე ვერ დატოვებდა და გვაქვს ინფორმაცია რომ საშას იმ ხრიდან საშას ნაცნობი აღმოჩნდა ვიღაცა რომელიც ეძებდა შეიძლება გადარჩენის მიზნით შეიძლება გადარჩენის მიზნით აბარატო ეძებდა მაგრამ რო გაიგეს რომ ეს მერის მეუღლე იყო მეუღლეს მოკლეს. მერიმ თავი აიფეთქა, იმიტომ რომ ტყედ ჩავარდნას ეს ჩევნა, ტყედ ვარდებოდა. სავარაუდოდ დაიჭრა, სავარაუდოდ. ახლა იქ არც იმ აიბას არ უთქვამს დაიჭრა, იმიტომ იმათმა რა იციან დაიჭრა თუ რა გამოვიდა, მაგრამ ფაქტი ისაა რომ აიფეთქა თავი და 4 უკვე რადგან ეზოში დახტა უკვე მისი გასახანი ალბათ არ აზრი არ ქონდა უკვე უკან დაბრუნებას მაინც მოგლავდნენ და აი ეს რომელიც ხელში ეჭირა უკვე მზადყოფნაში გახსნა და აიფეთქა თავი მათთან ერთად ეს არის ფაქტი ეს არის წრის მოყოლილი ფაქტი ტერმო რომელმაც აღიარა რომ ქართულმა ქალმან
ნაცვლად იმისა, რომ ტყეს ჩავარდნო და ჩავარდნილიყო არჩიას სიკვდილი, სიკვდილი, გმირული სიკვდილი, თვითონაც გააჩინა, მანთან გაიყოლა, როგორც თავატყვევიან, ოთხი დაქირავებული კაზაკი. ანუ თვითმკვლელობით დაასრულა ცხოვრება, მაგრამ ოთხი დაქირავებული კაზაკის ხელში ჩავარდნას და ტყვეობა სიკვდილი არჩივნა და ისინც, რა თქმა უნდა, გარდაიცვალა მისივე გადაწყვეტილებით. ეს იყო ამ გმირობის, ამ ისტორიის კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. ემზა, დღეს ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მერი პაკელიანზე, მაგრამ მომავალ კვირას ჩვენ ვისაუბრეთ უკვე კამანის სხვა გმირებზე. მეთაურზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. მეთაურზე, ეს არის ზაზა პაკელიანი. ცოტა შევეხე მხოლოდ იმ დროს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე მაყურებელს შევპირდი, რომ სათითაოდ ყველა გმირის შესახებ გმირს დავუთმოთ ჩვენ თვითონ გადაცემას. მემზარისთვის ძნელია, მეგობრებო, დამიჯერეთ, თქვენ ვერ შეიძლება ვერ ხედავთ, მაგრამ მე ვხედავ ჩემს წინზის ადამიანი, რომელიც ძალიან განიცდის, ძალიან ნერვიულობს. რთულია მართლა ჩემთვის მოსასმენად და ძალიან რთულია, იმიტომ რომ ჩვენ შემდეგ უნდა შევეხოთ შრომას, უნდა შევეხოთ კიდევ ასევე პატარა კამას, ვინც მე გახლავართ, ძალიან ბევრი ტრაგედია მოხდა. ძალიან ბევრი ადამიანი გარდაიცვალა, მათ შორის ჩემი ოჯახის წევრი, რომელსაც 46 ტყვით, რომელიც 46 ტყვით არის დახვრეტილი სხვათა სამწუხაროდ. ამ ისტორიას უნდა შევეხოთ, ეს ძალიან ძიმე ისტორია. აგვისტო ახლოვდება, სექტემბერი ახლოვდება და აფხაზეთის დაცემიდან 31 წელი გადის უკვე. მეორე, მესამე თაობა მოდის, რომელსაც არ იცის რა არის აფხაზეთი და იზრდება აფხაზეთის სიყვარულის გარეშე სამწუხაროდ. ამიტომ ჩვენ უნდა ვისაუბროთ. მე ემზარს თქვენ გიხდით ძალიან დიდ მადლობას, აი მილიონი მადლობა შემიძლია გადაგიხადოთ ამ ძიმე ისტორიის მოსმენისთვის. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ მერი პაკელიანზე, თუმცა არ არის ამოწურული მერი პაკელიანის თემა, ამიტომ მას ორი ანგელოზი პატარა დარჩა, რომელიც, როგორც ამბობენ, არიან საუკეთესო ბიჭები, სასახელო ბიჭები არიან, როგორც ამბობენ, ისევე როგორც ზაზა პაკელიანის შვილი დავითი და დემეტრე. დავითი და დემეტრე, სახელიც მეფეების აქვთ მერი პაკელიანის შვილებს. ესეც ალბათ ღვთის გადაწყვეტილებით მოხდა, რომ მეფეების სახელი დაერქვათ ამ ორი ანგელოზისთვის და დიდი ვაჟკაცი ბიჭებისთვის. მადლობა მათ იმისთვის, რომ მათ ასეთი დედა ყავდათ და ბოდიში, რომ მათი დედა ამონ შეეწირა და ჩვენ სათითაოდ ვერ ვცემთ პატივს მისი დედის და მამის ხსოვნას. ბავშვები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ ამ ტერიტორიულ მთლიანობას ეს ბავშვებიც შეეწირნენ, მათი მომავალი ლამაზი ბავშვობა, თუმცა ძალიან მაგრები არიან დედის და მამის დაღლულ სისხლს პატივს ცემენ, ალბათ პატივს ცემენ, სასახელოდ იზრდებიან დედის და მამის დაღლულ სისხლს, ყვალდაკვალანს ბავშვები. ემზარ, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის გმირების ისტორიის დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო კამანის მკვიდრი და ერთ-ერთი მებრძოლი ემზარ კახიანი. ჩვენ მე ხვალამდე გემშვიდობებით, თუმცა ჩვენ მომავალ გადაცემას დავუთმოთ უკვე ზაზა პაკელიანის ისტორიას. დაგველოდეთ, ეს არის ძალიან ძიმე ისტორია თავისი მებრძოლ ბიჭებთან ერთად და ასევე ემზარისთვის ეს რთული იქნება, მაგრამ უნდა ვისაუბროთ მალხას კახიანზე. ეს არის ემზარის ოჯახის წევრი, მისი ძმა და ესეც ზუსტად უტოლდება ზაზა პაკელიანის გმირობის ისტორიას. ეს არის გმირობის გმირების ისტორია დღეს ამით გემშვიდობებად, მე კი მომავალ შეხვედრამდე. ჩემთვისაც ძალიან რთულია გამშვიდობებაც, მაგრამ მოკლედ დროებით ნახვამდის, ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.